მე მაგ ერთი პრინციპი ნანოკადა მინდა გაგიზია რომ ახლოსულობას ეცით სიყვარულოს ბადებს და ამართლებს კიდე წის როდესაც მეორე ადამიანთან ურთიერთობაში შენ თავს სთხოვ ყველაფერს და იმას არავალდებულებ არაფრით მე მგონი ყველაზე კარგი რეცეპტი სიყვარულის შენარჩუნების არის ეს როგორც კი იყებ რაღაცა ზედმეთ მომთხოვნელობას რომ აი მე რომ მიყვარხარ ამის სანაცვლოდ შენ ასე უნდა მოიქცე ეს კლავს სიყვარულსაც და ნებისმიერ ურთიერთობასაც.